მომავალი ხორგის ალიო მირცხლავას სახელობის საშუალო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე, რომელიც დღეს გაგიწევთ გიდობას და გაგასვებთ ჩვენი სკოლის მოკლე ისტორია. საუკუნის მეტი ისტორია გააჩნია. 1883 წელს გაიხსნა ორკლასიანი სასწავლებელი. 1929 წელს 7 წლები გადაკეთდა საშუალო სკოლა. 1973 წლიდან ჩვენი სკოლა ატარებს გამოჩენილი ქართველი პოეტისა და საზოგადო მოღვაწის ამ სოფლის მკვიდრის ალიო მირცხლავას სახელს. 1974 წელს აშენებული სკოლის შენობა წარმოადგენს ჩვენი სოფლის სიამაყეს, რომელიც 480 სწავლესია გათვლილი თავისი კლას კაბინეტებით, კლუბითა და სასკოლო სპორტ დარბაზით. ეხლა კი ვნახოთ ჩვენი სკოლის ერთი ჩვეულებრივი სასწავლო დღე.
ჯუმარ. გაიგავა ჩამარი. აი სამარის, სამარის. ასე დამთავრდა ჩვენი სკოლის ერთი ჩვეულებრივი სასწავლო დღე. გეგმით